3, 2, 1, let's go, boy! ზიმ-ზიმა მოგესალმებით ქალბატონებო და ბატონებო, თქვენ უყურებთ ჯოინერ ლუკასის საავტორო გადაცემას ზიკოსთან. მე მისი უცვლელი წამყვანი ზურა გაჩეჩილაძე, იგივე შონზო გახლავართ და დღეს ჩვენ დავარეაქტებთ, სანამ დავარეაქტებთ, მანამდე წინა ეპიზოდებზე ძალიან ბევრი კომენტარი დაიწერა, ვინ უნდა გამარეაქტებინა და მე ზოგადად ეგრე ვაკეთებ ხოლმე, ძირითად შემთხვევაში რა კომენტარებიც შემოდის, მაგ არტისტს ვარეაქტებ და რატომაც არა დღეს უნდა დავარეაქტოთ მამაფლექსი. ხო, ქრონოლოგიურად რო გავყვეთ, ორი კვირის წინ დაიდო პირველი ტრეკი, რომელსაც უნდა მოусმინო Max Payne-თან ერთად, მეორე ტრეკიც Max Payne-თან ერთად არის და 13 დღის წინ დაიდო და ბოლო ტრეკი დაიდო გუშინ. და ეგ იყო აი ყველაზე დიდი ბიძგი, რომ მიდი, ეხა დრო არის და ჯანი. თქვენ არ გავიწყდებათ არხის გამოწერა, ასევე მივმართავ სპონსორინგით დაინტერესებულ ადამიანებს. ერთადერთი მე ეხა ფული ნაკლებად მაინტერესებს, არც მაქვს მომენტ, მაგრამ მაინც. მე მინდა რომ ძალიან მინდა რომ რომელიმე მუსიკალური მაღაზია გახდეს ჩემი პარტნიორი. იყო აქამდე ჰერცი და ლუმენი, კარგი ადამიანები არიან, მადლობა ყველაფრისთვის. კაერკა Go Aux 4 მაჩუქეს. ასევე მიდი კლავიატურა მაჩუქეს, რომელიც ვერ დავამუღამე და პროსტა სახლში კედელზე მაქვს ჩამოკიდებული და იმედია თუ ოდესმე დავამუღამებ, გამოვიყენებ. მადლობა ჰერცი და ლუმენს ამისთვის, მაგრამ ვფიქრობ, რომ უფრო დიდი მხარდაჭერა მჭირდება, იმიტომ რომ მუსიკის მოსმენა საერთოდ სხვა რაღაცაა და რაც უფრო კარგად გესმის მუსიკა, მით უფრო კარგად გამოხატავ ყველანაირ ემოციას. შესაბამისად, ვგონებ მომდევნო გადაცემებში ისეთი საუკეთესო მუსიკალური მაღაზიები, როგორიც არის მაგალითად Geo Voice და Geo Voice, გამოთქვამ სურვილს და გახდება ჩემი პარტნიორი. გავეშვით მამაფლექსის პირველი ტრეკი Wrestler, ესე ქვია, Dynamics ავიღებ. კაი, წავედით. Max Payne, watch me kill this. Hooligan, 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 hooligan. მამიკო, მამიკო. ბიჭო ნუ წუწუნებ გარეთ გადინახე ფული. ჩვენ ჩვენი ფორმულა გვაქვს სქემა ჩვენზე მორგებული. მე მიწის ქვეშ ვარ მოდის მანი არ ვარ გაყიდული. ღმერთის შვილის ხორცი ღვინით არის ძველი პური. მშრალი მორფი მცენარე ვარ მზი ვარ გაყინული. წრეზე მთები დილიდანვე ჯიკჯიკებს ბულბული. არავინ არ დაარტყა ბიჭი მაინც ექცეული. შენ ეხლა თას რო გივსებენ ადრე მაგ დალეული. ხო ყველა ცელულიტი მე თუ არ აქვს ზარეული. ცხოვრებაში ბევრჯერ მქონდა კერძი უგემური. ღმერთს მადლობა ეს სიტყვები მუდამ ჩახვეული. გოგოს მუდამ გრიპი და მაგ ყინულივით გული. გარეთ ხოძე ბიჭი შიგ ოჯახში არეული. ცოტა მეჩქარება სახლში შვილებს აყვედური. იცის პატიება ანუ ბიჭი გაბედული. ჩემ მუშტებს სახელი შევარქვი მამას ტული ტული. არა უშავს კაიფში თუ ხარ შენ უხერხული. ნორმაზე მეტი უნდოდა დარჩა ჩაქიმული. რაც ხაზ ბახა ბუხობს ტრაკში არა აქ ბაიბური. შვილებს ვანებივრებ თოჯინები ფაიფური. შიგნიდან ბევრი ლო, გარედან no low. ბიჭებს ჩემთან უნდა სწორი გზები გევლო. არავის ცივა იცის ჩემში ცეცხლი ენდო. ქუჩის პერფიუმი მაქვს ჩემ უბნიდან მერგო. უბანში პრინცი ვარ და ეს ოჯახი მენდო. ოჯახში ნოლი ზღვის ქუჩაზე 100 ეგო. მე ბნელი ტუნელი ვარ და მაქვს ჩემი ექო. ლირიკა მშრალი მორფი მუდამ ჩემი სფერო. მამა სახლის ფისო ნიღბით ღამე ხულიგან. ცხოვრება მარტივი გვერდით რო ყავს ბადგიალ. მამა უდაბნოში ჯინი, მამა შაიტან. დედა მოვუტყანი მუდამ ჩემი ტაქტიკალ. ო როგორ მინდა ზოგჯერ დილიდანვე მილიგრამ. ჟილე კლერი მშრალი მორფი მამა კრიმინალ. მშიერზე უკეთ გახსნის ხოდი მაგ კრიტიკალ. მხოლოდ უბნისგან მისაღებია კრიტიკა. უბანი მოწყენილი დღეს არ მქონდა ლირიკა. მე გამახსენდა დილა დილიდანვე ილეგალ. სიფხიზლე კაიფი მიხდება ეს სტილისტიკა. ნიღაბში გეგმები მაგ არ შენ შემი მიმიკა. რიტუალზე სიმბოლურად სულ 13 კა. 13 კა, 10 კა, 8 კა, ჰა, ყველა კა. მე მუდამ კარგი კა, არასდროს არ მაქვს ცუდი კა. ცხვირზე თეთრი კა, ჯიბეში მუდამ ქეთლი კა. მილიგრამა, მამა, მამა, სულ ჟილე კლერი. და მახსოვს ძველ ღარიბი კა. მილიგრამა, მამა, მამა, სულ ჟილე კლერი კა. აი როგორი ტრეკია, იცი? პროსტა პლეილისტ, მამაფლექსის პლეილისტი რო გაქვს ჩართული და რო არ შეგაწუხებს პლეილისტს რო გაყვება ეგეთი რა. ბევრი ძალიან საინტერესო დროპი იყო და ძალიან საინტერესო ლირიკა იყო, ან პანჩები იყო ძალიან საკაიფო. ხო და მე არა ვარ ის ტიპი რომ გავაჩერო ტრეკი და ამ პანჩების ახსნა დავიწყო. არა ნუ დარწმუნებული ვარ ჩემ მსმენელში რომ მაგ პანჩებს თქვენც მიხვდებით. ხო. კაი, გადავიდეთ მეორე ტრეკზე, სანამ მეორე ტრეკზე გადავალთ, Fantastic Four-ში ვართ, ესეთი ვიდეოების გადაღება თუ გსურთ, თავისი გადაღებით, მონტაჟით, სცენარით, ყველაფრით დაგეხმარებით. Fantastic Four-ი არის პოდკასტ არია, შეგიძლიათ აქ პოდკასტიც ჩაწეროთ, რავი, თქვენი კომპანიისთვის storytelling გადაიღოთ, რა ყველაფრის გადაღება შეგიძლიათ მარტივად რო ვთქვა. პირველ გადაღებაზე 20%-იანი ფასდაკლება გექნებათ, ჩემგან, თუ იტყვით რომ ზიკოსგან ხართ. აქვე გვერდით არის ტატუ სტუდია, ტატუ სტუდიაზეც 20%-იანი ფასდაკლება გექნებათ, თუ ეტყვით რომ ზიკოსგან ხართ და რავი, ტატუები დაიხატეთ. საკმაოდ შეღავათიან ფასად, ძალიან ხარისხიანად. აზერბაიჯან ტატუ არტისტი. წავედით მეორე ტრეკზე. Ice Gonna Tell. ეს იყო გაიზე, შენს იყო ვივიძე. მინდოდა ფული სცენაზე გავერთე, უბნებში ხმები მერე ქუჩეს მე მოვედე. კაიფში დავწერ მერე ხიზელმა მომენდე, გავუშვი ძველზე მერე გადავალ მოკლედე. ვიცავარ უბანს მერე სიმართლის კოდექსზე, თავიდან მე კარგა ოჯახში მოვძებნე. როცა ვსაუბრობ შე ჩობანო მოკედე. მოიცა ერთი წამი აქ რას უსმენ მე ეხა? ეს იყო გაიზე, შენს იყო ვივიძე. მინდოდა ფული სცენაზე გავერთე, უბნებში ხმები მერე ქუჩეს მე მოვედე. კაიფში დავწერ მერე ფხიზელმა მომენდე, გავუშვი ძველზე მერე გადავალ მოკლედე. ვიცავარ უბანს მერე სიმართლის კოდექსზე, თავიდან მე კარგა ოჯახში მოვძებნე. როცა ვსაუბრობ შე ჩობანო მოკედე, თორე შეგეხება შაბანა ლოყებზე. დაფიქრებში დაიბუქე ნუ საუბრობ ხოძზე, თავის პასი არ იცი შეყლეო არ ხარ გონზე. თქვენ თუ სადმე დაიბუქეთ სივრცე რჩება ნოლზე, ესეთი გოიმები ჩვენ ღმერთები თქვენ ფონზე. რეპერები მურა მავარდება მარტივ ჯორზე, სივრცე მე ვერ მიგვიანებს ფული მოდის დროზე. შვილის მისია არის რომ ბიჭო მამას ჯობდე, ბიჭები თოჯინები მე მინდა მათ ფლობდე. წაკითხული წიგნები ხარ თუ გეტყობათ კოჭზე, მძიმე კაიფი ვარ ღამით მოვიხარ შე კოვზზე. მედლები გულმკერდზე მამა ომის ვეტერანი, 10% გადასახდელი ეს ჩვენი ჟანრია. მამა ფლეტო მავნე შმაგი მამა მაქცია, დრაგებზე უარის თქვა მე კაცად მაქცია. მოგვდავებო თქვენი მამა ფლეტო განძია, უკან ვიღაც მოყვებოდა შენი ლანდია. ამდენი რო გავანათე ეს ჩემი ბრალია, ლირიკები მაჩუქეთ ეს თქვენი ხარკია. თქვენ ხელებზე სპერმა მე კი სულ მარჯელა მასხია, ჩვენი რიტუალი ნახე ეს წმინდა ფართია. მამებს უყვარს სექსი შვილო ეს ხო ფაქტია, პოზერები რასაც ბახა ბულხობს ყველა ფარსია. მახსოვს ნელა შევახვევდი ვეწეოდი ხალხში, როცა ვწერდი თქვენთვის ბევრი ლირიკები დანში. ხედვა დამაკდება უფრო მეტი მქონდა სახლში, ორ პირი ქარი თავში, ქუჩას ამბარი ბარში. სუფთა სახელი მაქვს არავისთან არ ვარ ვალში, მოვტყან ყველა ძმობა ვინც არ შეყოლს თავს ჩემ შარში. აკულები ველით ბიჭებს მოდი შემოწყალში, წრეები აქვს ხრევზე თავი ნუ გონია კლანში. წვეთში ბევრი ქეია ვიღე ვიზიტი მაგ ბანკში, ეშმაკს ვეხმარები სუნელები ვყარე ქვაბში. უხეი რომ გლები უნდა გადავცვალოთ ზღვარში, სად იყავით ბიჭო როცა ჩვენ ვიდექით ქარში. წვეთში ბევრი ქეი მივიღე ვერ ვისვენებ კანში, გონი არ დაბნარა სუფთა კრისტალები ყვაში. თხოვნა შემისრულე თუ გინდა ახვიდე რანგში, ჩემ ჯარისკაცებს გული გავუცვალე ქვაში. დედა მოტყნული მყავს შენი ნუ გაშლები ზღვაში. მინდოდა ფული სცენაზე მე გავერდე, უბანში ექვე ქუჩებს მოვედე, კაიფში დავწევ ხიზელმა მომენდე. ვახ ბიჭო. კაროჩე, ეს ტრეკი ატარებს იმ დამოკიდებულებას, რომ დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრჯერ მოусმენ. ანუ ეტყობა რა ტრეკს, რომ ძალიან ბევრჯერ მოსასმენია და ისეთი შემაწუხებელი ხოდი არა აქვს, როგორიც რაღაც ტრეკებს აქვს ხოლმე რა. კაი, წავედით მესამე ტრეკზე, ასევე კლიპით, დიდი ალბათობით ასევე AI-ია. ერთი დღის წინ 14000 ნახვა. წავედით. მე ვასება ორაზროვანი სუბლიმინალი შარი მე ბარაქა ეს მოსავალი უბანი ძალიან ბნელი მე ვარ წმინდა მომავალი ჩემ სიტყვებზე აქ ბოზებს აეწმება უკანალი სანამ მე შევუსრულებ გავუკეთე შესავალი უნიღბოდ გავედი მე რა მქონდა აქ დასამალი ხო დააშავე ფუსი პრესი გაქვს შენ ასატანი ჩემ რიტუალის მერე სულ ტკიოდა ბარაბანი რკინის დედა მომთხან თვითონ მე ვარ ოჯანგავი ცუდი ფიქრები მაწუხებს ხმები მაქვს შინაგანი კორპუსი ვარ მე დიდი მუდამ ბევრი ბინადარი შებურადინო ბიჭო მოდი ყლეზე გეჩანკარი 13 ბიბი ტაქტიკა ეს ჩვენი სამართალი გლეხებს მივეხოდი ჩვენ მივეცით გასაქანი მომიარე ფისო არ ვარ ბიჭი დასაკარგი ყველაზე უთრაკო კაცია კაცი ხმა მაღალი მე აქ ეს ქალაქში სატრიალებს ფული პირველ რიგში გჭირდება ნაცნობი კორუმპირებული მეორე ეტაპი გზას გაყევი და გაყიდე სული აწის უგეწმევათ ეს ლიზმანი ატრიალე რული მარა რო იცოდე ცოდების ჩადენა არის რთული ამიტომაც ყველას არ ამხილო არ გაუხსნა გული პაიკებს არენდო თორე საქმე არის გამაზული წმინდანი ვარ სუფთა თვალი არაფერი დანახული არა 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 ერთხელ გაიტანე ბანკი რკინა არის დამარხული კამერები ყლეზე ყველაფერი არის აღნახული სასამართლოში რომ მიხვალ არაფერი არ დაგხვდება კორუფცია შენკენ არის და მარტივად დალაგდება მარა თუ ქარმა დაუბერა და ბროსკი გადადგება მაშინ მეორე დღეს მისტერ პოლიცია დაგადგება მერე ტირილი ტრაგედია ცრემლები დაიღვრება კარგად დაფიქრდი ამიტომ სანამ რამე დაისვრება შენზე მაღლა ვინც იდგება იმას არ გადააბიჯო თავქარიანად არ იმოძრაო და არ გააგიჟო თორე ხო იცი რა მოგივა და რა მოგელის ბიჭო როგორც სხვას გაუტეხე შენც ისე გაგიტეხავს კიჭოს ბიჭი უნდა ქუჩაში ყოფნას და პლატატას თან თუ მაყუთი გინდა და თესლი ნარკატა შურიანი მგლები გიმიზნებენ ზარბაზანს მარა გადარჩები ტყვიას თუ არ გამაზავ სანჯა იაშა მე ვარ ბებერი ბიჭუნა ზოგჯერ ბებელესი ჩემი გოგო გავიცანი მქონდა კარიესი ამ თვეში ფული არ მქონდა და ვიყიდე მე გესი ჩემი გოგო სექტის წევრი ზომებია გესი უბანში ხალხს უჭირს და მე რად მინდა BBS-ი მჯერა ჩემი ყვერების და მხოლოდ ჩემი ყლესი ნიღაბში ან უნიღბოდ მე არ მეხება აქ სტრესი ხაზი გაიხაზე მერე მუტელი ვიტყნესი მაინც მოიტყვნები მე რო შევიცვალო სქესი ფარა დაიშლება თუ მაიტყნა უბნის წყემსი ფეხი არა ვარო მაგრამ დაეჭიმა მყესი ღმერთმა მომცა კალამი მე შევადგინე წესი ტანზე ვეის თედი ქამარი მამა ჰერმესი დალოცვილი მამა ჩემი სიტყვებია ბლესი კედელი გაჩვენე შენ კი დებილი ვით ესი უბნის გარეთ ვიჭერ ბიჭებს აიტანოს პრესი აზრი არა აქ ამ ვირთხებთან რამდენი გაგვესი. ეს რა თესლი კადრი იყო ბოლოს, ვითომ იმ თვითმფრინავში რო იჯდა. ახ ბიჭო. კაი, ერთადერთი რაც სათქმელი მაქვს არის ის, რომ ხო, მამაფლექსის მოსმენა ვაფშე ყველა ტრეკში მისწორდება უკვე ეგეთ მდგომარეობა დადგა. ითხოვეთ და აგისრულდათ. მეც მომეწონა ეს პირველი ორი ტრეკი განსაკუთრებით მომეწონა. ხშირად მოვუსმენ უეჭველი და დავამატებ ჩემ პლეილისტში. აუცილებლად რაც უნდა ვთქვა არის ის, რომ Fantastic Four-ში ვარ, Fantastic Four-ში ხდება ეხა ამ ვიდეოს გადაღება. თქვენ შეგიძლიათ მოხვიდეთ, გადაიღოთ ნებისმიერი სახის ვიდეო, 20%-იანი ფასდაკლება გექნებათ, თუ ეტყვით, რომ ზიკოსთან უყურებთ და ტატუზეც აუცილებლად 20%-იანი ფასდაკლება გექნებათ. მხოლოდ იმიტომ, რომ თქვენ უყურებდით Joyner Lucas-ის საავტორო გადაცემას ზიკოსთან, მე მისი წამყვანი ზურა გაჩეჩილაძე, იგივე შონზო გახლავართ. მომავალ შეხვედრამდე. ლაშქერე!